Kalak Marneulshi 26 Maisis Kochis number 80 Samsarturiani Korpusis 20-de Ojakhs 2-tuyak analizatsiis problema azuxebs. Antisanitariuli mdgomareobis infektsiis gavtselebis sashishroebis da sashineli sunis gamo mshoblobs bavshobi ezoshi satamashod ver gaqqaut. Kanalizatsiis suni satskhorobel binebshi tsaxtsavs. Rogorc adgilobrivebi atskhadeben mat sakutari zalebit problemis mogvarebas tsades tumtsa ushedegot. Dazaralebulebi problemis mogvarebas adgilobriv mtavrobas tkhoven. Aks tskhorob sadgats 20 ojakhi. ეს კანალიზაციის მილსადენი არის დაზიანებული, სადაც ორი თვე. Ну ჩვენი ძალებით ამოვტუმებთ. Ну ამოვტუმვას არ საჭიროებს, ეს არის დაზიანებული არის და საჭიროებს მილების შეკეთებას, რომელიც ჩვენ ბინას არ ეკუთვნის ეს. ეკუთვნის საბავშვო ბაღს და საავადმყოფოს და სხვა ბინებს. Да проблема в ქნის. ქნის სუნი დგება, ბავშვები ვერ გამოყოფს გარეთ. სადღაც 10-მდე ბავშვია, რომელიც საღამოებით ვერ გამოიყოს, საღამოებით კი საშინელი სუნი დგას ხოლმე. ვინმეს მიმართით? მიმართვით ახლა წერთ დღეს განცხადებას, უნდა დავწეროთ, ხელი უნდა მოაწერინო მეზობლებს და მიმართავთ მერე განცხადებით გამგეობას. არავინ ყურადღებას არ გვაქცევს. რამდენჯერ ჩვენი ძალებით გაუწმინდეთ, მაგრამ ისევ ივსება აქაურობა. ფანჯრებს ვერ ვაღებთ, საშინელი სუნი შემოდის სახლში. ძალიან გთხოვთ, მოხვიდეთ და მოაგვაროთ არსებული პრობლემა. მარნეულის ტელევიზია მაგნიშნულ თემაზე კომენტარი გამგებლის პირველ მოადგილეს თხოვა. ზაურტა ბატაძის თქმით 26 მაისის ქუჩის მცხოვრებლებმა პრობლემის მოგვარების მოთხოვნით გამგეობას ოფიციალური წერილით უნდა მიმართონ, რის საფუძველზეც გამგეობას არეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება შეძლებს. ეხლა ქალაქის ტერიტორიაზე, ქალაქის და რაიონის ტერიტორიაზეც ჩვენი საკანალიზაციო წყალგაყვანილობის სისტემები ქალაქში განსაკუთრებით ძალიან მოძველებულია და შესაბამისად ავარიული სიტუაციები ხშირია. ამის გათვალისწინებით ჩვენ წელს ბიუჯეტში გავითვალისწინეთ თანხა ისევე როგორც ჩარშანაც ქონდა გათვალისწინებული, გამოაცხადეთ ტენდერი და ყავს გამარჯვებული კომპანია. სადაც მოხდება ავარია, აი ესეთ შემთხვევაში კანალიზაციის გაჟვენვა იქნება, საკანალიზაციო ჭების გაჭედვა, მოგმართონ განცხადებით, მოსახლეობა უნდა შემოვიდეს განცხადებით, ეს არის წესი ჩვენ გამარჯვებულ კომპანიას. უგზავნით წერილს, ეს ხდება ძალიან ოპერატიულად. ჩამომზანდებიან, გაწმინდავენ, გაასუფთავებენ და მოიყვანენ წესრიგში. მსგავსი პრობლემების მოსაგვარებლად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 27000 ლარია გამოყოფილი.